ეკო საუბარი დაიწყეთ იმით რომ უკვე მეხუთე საათია რაც ამაღლების ქუჩაზე მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები იმ ადგილას სადაც დიმაჩიკოვანი ცხოვრობს უნდა აღინიშნოს აუცილებლად ის ფაქტი რომ ამ დრომდე კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები იმყოფებიან მე7 სართულზე და ასევე იმყოფებიან აი ამ სადარბაზოში თქვენ მე ოპერატორს ხოლმე გაჩვენოთ კადრი სადარბაზოში შესვლის უფლებას არავის არაძლევენ გამაგრებული არიან სწორედ ამ პერიმეტრზე მე7 სართულზე დიმაჩიკოვანი საცხოვრებელი სახლის კარი გაჭრეს სამშობლო სამსახურის წარმომადგენლები მოიყვანეს აქ საგამოძიებო მოქმედებების ჩასატარებლად როდესაც მოვიდნენ კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები სახლში არავინ არ იმყოფებოდა ადვოკატის მოსვლის შემდგომ სავარაუდოდ უკვე მოხდა კარის გაჭრა რადგან ჩვენ დავაფიქსირეთ რომ აქ სამშობლო სამსახურის წარმომადგენლები იყვნენ მოსული და მათაც დაგვიდათ სტურეს რომ ნამდვილად კარი უნდა გაიხსნა და ეს იყო მიზეზი რის გამოც გამოიძახეს აი ამ პერიმეტრზე რას ეძებენ დიმაჩიკოვანის სახლში ამ კითხვაზე პასუხი არის უცნობი რა საგამოძიებო მოქმედებები ტარდება რა მუხლით არის გამოძიება დაწყებული არანაირ კითხვა შინაგან საქმეთა სამინისტრო პასუხს არ წერს ამაღლების ქუჩის პარალელურად საგამოძიებო მოქმედებები ჩატარდა წერეთელსაც იქ სადაც დიმაჩიკოვანის და დავით კეზერაშვილის კიდევ ერთი ბინა არის იმ სახლში ჩხრეკის პროცესს დიმაჩიკოვანის დედა და ადვოკატი დაესწრნენ და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი აბსოლუტურად ყველაფერი რაც მათ ინტერესის სფეროს წარმოადგენდა ყველაფერი წაიღეს სახლიდან უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად ის ფაქტი რომ ამაღლების ქუჩაზე იქ სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით საპარკინგე სივრცეში ჩაატარეს საგამოძიებო მოქმედებები ჩხრეკდნენ მანქანებს ეძებდნენ პიროტექნიკას ეძებდნენ ფოიერვერკებს თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ ხოდა ვცდილობა რომ კითხები დაგვესვა გამომძიებლებისთვის უფრო მეტი გვეკითხა დაწყებულ გამომძიებასთან დაკავშირებით თუმცა არც ერთ ჩვენს კითხვას პასუხი არ გასცეს არაფერი არ ვიცით, ვიცან დავიკავშირდნენ რო აქ არიან და ანუ კარების გაჭრას აპირებენ. დანარჩენი განჩინება აქვს, არა აქვს, რის გამო შედიან, რა ინფორმაცია აქვს, რისთვის ანუ ეს არაფერი ინფორმაცია ჩვენ არ გვაქვს. არა, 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 არავინ არ არის სახლში ამ დროისთვის. დანარჩენი ინფორმაცია მეც არ ვიცი. შევალ დავესწრები ჩხეკას და ნუ რა იქნება შემდეგ თუ მოგახსენებთ. ვიცი საკუთრება, ანუ საინტერესო აქვს გამოძებას რა. არ ვიცი, არანაირი, არანაირი. მიდა გიკაშო, დიმიტრი ჩიფოვა. მე ჩემ კლიენტის ანუ შევალ ჩხეკას დავესწრები და შემდგომ უფრო ცელ ინფორმაციას მოგაწევ. კარგი, ვის საკუთრებაში აბინა ეს სულ. ეს არის დავით კეძრაშვილის საკუთრებაში. ახლა ინფორმაცია დიმიტრი ჩიკოვანი. მანქანებს რატო ჩხეკ რას ეძებთ მანქანებს? უკაცრავად კითხვაზე პასუხი გამეცით. მანქანებში რას ეძებთ? რა უფლება გაქვთ მანქანების გაჩხრეკვის? რას ეძებთ მანქანებში? მანქანებში რას ეძებთ მითხარი? გამოგზავნეთ რომელი გაუშვით. ხალხს მოკიდეთ. არა ვარ აგრესიული. რატომ გაჩხრიკეთ მანქანებში? მანქანები რატომ გაჭრიკეთ? კარი გაჭერით, არ დაელოდეთ ადვოკატს? კარი გაჭერით და ადვოკატს არ დაელოდეთ? გაგვეცით, რას ნიშნავს მუშა პროცესი? გვიშლით ხელს რა ჩაუყარებით? ესე გამაგრებულია. სადაც ტარდება საგამოძიებო მოქმედება? რა პრობლემა და აქ რას აგზანდებით? აქ რატომ მოიცხულია? იგითხარი უკვე რატო ხართ აა ტარდება სადაც ტარდება ტარდება მე7 სართულზე ტარდება და პარკინგზე ტარდება არ უნდა საგამოძიებო მოქმედება ტარდება და პერიმეტრს ვიცავთ პოლიცია ნაციონალური მოძრაობის საპარლამენტოსის წევრი რუსული რეჟიმის მცდელობას რომ დააშინოს ადამიანები უწოდებს სწორედ იმ საგამოძიებო მოქმედებებს რომელიც ტარდება სწორედ ახლა მის სახლში ამაღლების ქუჩაზე როგორც გითხარით ასეთი საგამოძიებო მოქმედებები ჩატარდა წერეთელზეც წერეთლის გამზირზე ამ პროცესს ადვოკატი და ჩიქოვანის დედა ესწრებოდნენ დიმიტრი ჩიქოვანი აცხადებს რომ აქვს მცდელობა ქართულოცნებას შეაშინოს და გააჩინოს აქტიური ადამიანები ნები თუმცა მისი შეფასებით ეს მათ არ გამოუვათ. პირველების ინფორმაციით გამოძიება 225 მუხლით არის დაწყებული, რაც ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას, ხელმძღვანელობას და მასში მონაწილეობას ან ძალადობრივი ქმედების ხელ საჯარო მოწოდებას გულისხმობს. ამ მუხლით გაწყებული გამოძიების ფარგლებში მიიღეს გადაწყვეტილება, რომ შესულიყვნენ დიმაჩიკოვანის სახლში და ჩაეტარებინათ ჩხრეკა, როგორც გითხარით, დიმაჩიკოვანი არც ამაღლების ქუჩაზე და არც წერეთელზე არ იმყოფებოდა, მაშინ როდესაც წყვიტეს რომ შესულიყვნენ დიმიტრი ჩიქოვანის საცხოვრებელ სახლში. ეს ყო ნანუკა ქაჯაია ამ